Acho que todas mais 2 არეალი არის ძირითადად در کل گروه قبلی هم 14,000 نفر. თითოეულში 100,000 დოლარი გვაქვს დახარჯული იმაზე, რომ გადავკეთოთ. გადასატანია სხვადასხვა ეს უკვე ათფობილი ტურბინაა, რომლის ნაწილი სხვა რაღაცაა. البته این نوع توربین از نوع توربین های پایه هوایی هست که مثل کمپرسورهای ما. დელეგაციას მოხარული ვარ, რომ ხედავ. روابط دو کشور در حوزه‌های مختلف از جمله در بخش انرژی توسعه. گرم این اولین سفر بنده هست. ეს ჩემი ვიზიტი ერთგვარი სიმბოლურიც არის, რადგან ხანმოკლე, მაგრამ საიდუმლო და მინდა დიდი მადლობა გადაგუხადოთ თქვენ პირადად, რომელიც საუკუნეების განმავლობაში ერთ რეგიონში ადგილზე. მართალია, فراهم شده که در مورد نظیر ელსის სახით. خوشحال هستیم که امروز جناب آقای کولادزه محبت کردن و به کشور ما سفر کردن. بعد این برنامه بود که از طریق گرجستان ما ჩვენთვის საუბარი იყო. ძალიან მოცულობითი, ძალიან საინტერესო იყო ჩვენი ვიზიტი ირანში. ჩვენ მქონდა შეხვედრა ენერგეტიკის მინისტრთან, ნავთობის მინისტრთან, საგარეო საქმეთა სამინისტროში, ზოგადად განვიხილეთ ჩვენი ქვეყნების სამომავლო ურთიერთობები. ენერგეტიკულ სექტორში ძალიან დიდია ინტერესი. ჩვენ ასევე გვქონდა შეხვედრები სხვადასხვა ირანულ კომპანიებთან, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი საქართველოში ინვესტიციების განხორციელების. ძალიან დადებითი შეფასება მოჰყვა იმას, რომ საქართველო იბრძვის ენერგო დამოუკიდებლობისაკენ, იმისთვის, რომ უახლოეს მომავალ წლებში ჩვენ ენერგეტიკის თვალსაზრისით, ელექტროენერგიის თვალსაზრისით ვიყოთ დამოუკიდებელი ქვეყანა. საუბარი იყო ასევე ელექტროენერგიის გაცვლაზე. თქვენ იცით, რომ ირანი არის საკმაოდ დიდი მომხმარებელი ელექტროენერგიის და მას სჭირდება უფრო მეტი მოცულობები გაზაფხულის ზაფხულის პერიოდში, როდესაც ირანში ძალიან დიდია მოხმარება. ეს არის ის პერიოდი, როდესაც ჩვენ გვაქვს შესაძლებლობები მივაწოდოთ ელექტროენერგია, გვაქვს ჭარბი ელექტროენერგია, ხოლო ზამთრის პერიოდში, როდესაც ჩვენ გვაქვს ნაკლებობა და დეფიციტი, არის შესაძლებელი ირანიდან შემოვიტანოთ ელექტროენერგია სომხეთის გავლით, აზერბაიჯანის გავლით, ინფრასტრუქტურა ამის შესაძლებლობას გვაძლევს. ასევე ნავთობის მინისტრთან საუბარი იყო სამომავლოდ იმის შესაძლებლობაზე, რომ ბუნებრივი აირი წამოვიღოთ საქართველოში, აქაც გვაქვს ორი შესაძლებლობა, ეს მოხდეს სომხეთის გავლით ან აზერბაიჯანის გავლით. კონკრეტიკაზე საუბარი არ ყოფილა, ვისაუბრეთ მხოლოდ ამის შესაძლებლობაზე. შეიქმნება სპეციალური სამუშაო ჯგუფები, რომლებიც მოცულობებზე, ფასებზე უკვე დეტალურად დაიწყებენ საუბარს.